მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ნინი და დღეს მე და თქვენ გვაქვს ჩემი ახალი შენაძენი, რომელიც უზომოდ გამახარა, განხილვა. Da, ეს გახლავთ Xiaomi-ს Mi Smart Band 5. Ucan aia gvaqs argalka. Me ubraud Band 5-s vezaxi, magram sruli saxeli ai ase jghers misi. Gamoiqureba ai ase. Aris zalian saotsari. Ucoe zalian zalian masi amovna. Martsalia jer didi khani ar ari rats maqs da me ro vtkva teknikashi ai gzam glijav metki masi ar var, magram chemi azri zan martivia qualaferi. Ucoe gaverkvie. Da, minda rom, tkvens gagizierat es qualaferi. Fikrom zalian saintereso ikneba. Tu gaintereseats es video, da like, da moizre arxi. Chven kide davizqot ganxilva. Ai megobrebo, aseti aris 5. Ძალიან მარტივი, დახვეწილი. აქ არის პატარ-პატარა წარწერები, ანუ რომ 14 დღე უძლებს ბატარეა. Შეგვიძლია ღამეც ატარო. Სწრაფად იტენება და ეს არის სხვადასხვა სპორტის სახეობა აქვს მისათითებელი. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის შეიძლება, ანუ წყალგამძლეა, შეიძლება წყალში ბანაობის დროს, ანუ შხაპის მიღების დროს გეკეთოს. თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ თუ მაგალითად მარილიანი წყალი მოხვდა, ან თუ გაიოფლეთ, სასურველია, რომ კარგად გაიწმინდოს ან გაირეცხოს გამდინარე წყალში. Ანუ აქ გულის ცემას ზომავს, ქალურ ციკლს მისათითებელი აქ ითვლის ევოლუციას და მთელი ამბები. ეს არის ერთი და ერთიანი ფერადი ეკრანი. ხო, აი ასეთი არის ვიზუალი. Ну, როგორც ხედავთ, უკვე ამოღებულია საათი, მაგრამ მოდი ნახოთ კიდე. Ანუ ფაქტიურად მეტი არაფერი არ მოყვება, აი ასეთი ჩასადები აქვს. ეზოში ვზივარ და ყოღამ დამკბინა. Ხო, ეს არის ასე ვთქვათ პასპორტი მისი, პატარა ერთი ციცქნა. აქ დევს მოყვება თავისი მაგნიტური სატენი, ხო, მართლა აქ მაგნიტური სატენი წერია და ეს არის უდიდესი პლუსი, იმიტომ რომ 4-ამდე ყველა იტენებოდა როგორ. ამას იღებდნენ. ოხ, მერტო. ჩხილი შეეწირა კიდე. ხედავთ რთულია. Vezi că am o mică, mă, că am asigur bine, de bine, patara, și să bami să banăci ca și, da, i se tenit, ne, ehla, mă, hai, să tu dacă ar iegam bebi să ciro, ai, e să-i magnituri, da, mă, hai, și, a să vezi când am ocle, da, ehla, e să acțeles, și să este beli, mă, hai, am fel și nu vie. Ce mi-a zis, este din Didicin Suaris, რომ გაუკეთეს ასეთი სატენი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ეს არის ძალიან თხელი, რაშიც დევს და ძალიან ხშირად ეს თურმე ფუჭდებოდა და იხეოდა აი ამ ადგილებში ზუსტად, სადაც ჩადება ამოღება უწევდათ ხოლმე. ხო, კიდე ახლა რა ხდება აქ, რა ფუნქციები აქ? აქვს უფრო ცოტათი უფრო დიდი ეკრანი, ვიდრე ქონდა მეოთხე მოდელს, ანუ ეს ახალი მოდელია და ცოტათი სულოდნავ გაუზარდეს ეკრანი, მაგრამ ფერები, როგორც ვიცი, იმას უფრო, ანუ იმას ქონდა 16 მილიონი ფერი და ამას 65000 აქვს. თუმცა ჩემი და თქვენაირი ადამიანი ამას ძალიან მეეჭვება, რომ შეამჩნეს. Როგორც ხედავთ, მე მიყენია მინიმალისტური საათი, ციფერბლატი. მოდი სანამ სანამ გადავალ ციფერბლატზე, ნახოთ ჯერ თვითონ ეს სამაჯური. ეს დავდო. ნახოთ სამაჯური. ეს არის ძალიან ხარისხიანი და მინდა გითხრათ, რომ ეს არის უფრო მეტად ხარისხიანი, ვიდრე არის მეოთხე სი. ეს არის გულის ცემას რომ ზომავს იმისი გამზომველი და ასევე ნახეთ აწერია თავისი ნიშანი, ხო. იკრება აი ასე. ესეც არის ძალიან ლამაზი, აი და შეგვიძლია დაარეგულიროთ თქვენს ზომაზე. აი ასე. Ხო, თვითონ რომ ჩართავ, აი ასე გამოიყურება საათი, შეგიძლია არეგულირო სიმკვეთრე, მე მიყენია ხა საშუალოზე. რას გვაჩვენებს? გვაჩვენებს ბატარეას, საათს, დღის, ანუ თვეს, რიცხვს და დღეს.
Asta mă așteptat scuze scuze dacă te vei miuti. Dacă magali ne mincioneș, trebuie să am deni nabiji gaviare. Da, așteptat năcet. Am deni kilometri gaviare, am deni calorii de altfel. Să am așteptat să te dăm însuia. Este scuze gushin. Anu statistica să te găcește gushin. Și vidiata scuza să te dăhuti. Da, iasă. Nu Aha, rogor, unde ceau tot tauidan, anu, unde gardmut programa, romusat cuia mifit, asa cuia, da, ai, roca, unde ceau tot bluetooth-i, ceau tot lia gospodar, a fost mitan telefon, da, u ca și beba, i povis telefon, mere, șegidet, gana a fost, megan vahle, da, sana margan vahle, biehena, susa mie, na, ori, la rat cinuri, da, erti inglisuri. Magam ehla me, mihenia, rogot schedaut, rusuliena mihenia, imit oram rosaganu ahleai, axuk, rusuli misati tebeli, tumta kartuli arax, anu, inglisuri, espanuri, rusuli, polonuri, italiuri, germanuri, franguli, da, ucrainuri, enebiaxum holod. Anu, acum ce ne programa, romot, muzat summit, procent de datenili. Ai să găsiți hai tari smagazia, să-i dai ce gizet, când mă uit, scoada scoada, ciperbulate, biromelic, cu un mocton, sac mod beuri, ai, da, rauci romelic mocton, ce gizet, a ce ne hați să se aparelia. Asta e ecranul scan blocua, așa că zilele de gata, enot me arminta magista eneba, șemosuli zarebi, arce garminta imitorom, șegile atake de nu pasu hot zarebta, me eget arminta, asta e movlena, raime romelskina to șegaxenot, me efti mitenia, asta e smagvizara, șegile atmi utilizat troll, etchel an gamud mebit, dacă gahuicept, asta e șet obine bebi, socialul pixel 0, salame. Mogiat, socialul Xelsi, an telefon za SMS-i, așa gideat, sincronizația gauke, tot ta, lecola peria, isa heba, ca sunca mei, indeni, șot, obine, va mom discovol, gărăm, ne robinam tu la darme, coparo, aia ca să... Ai scola peri, momi vide, sa mi-tom armirenia. Ai sa ce se neba, vargișis, ho, șemosuli SMS-ebi, și anu aveți o tro, roditare cu puținic, ma da, tura mea magalitate mizanica, ca sa huli, rom și gahsenos, megeți amic, o să-mi dau nervi de mocme de psihome, da, acum am un dinare, armac mit tebule, anu ac, mutaria rom, vip oba sama juri, de nahet ip oba ucue, ia să-i ghim. Ena, როგორც ხედავთ, anu enebi, როგორც გითხარით, განსახლებელი იყო, თავიდან მარტო სამი ენა ეყენა, ორი რაღაც ჩინური და ერთი ინგლისური, და მას მე რაც განვაახლე, აი ეს არის, აქვს ისევ ორი ჩინური, ინგლისური, რუსული, ესპანური, პოლონური, იტალიური, გერმანული, ფრანგული და უკრაინული ენები. Ზომავს პულს, აქვს ღამის რეჟიმი, მელოდიები, ხო, იარლიკები. Anu, is acracandes, ai nahet magalitat mema ca kmititebuli aminti. Ai espirueli, aris is at ola varianci chansa, aris at vera pritvrzașlit, anu, es aris ciperbladi, saatis ciperbladi, ai es. Ceagilia ceplaut, anu, spadesc cu anari ciperbladi, da, agant magram, ola varianci unde e o ciperbladi. Mere, ai mema cu kmititebuli aminti, ome ceagilia cașaot, cicli, sunt kvap, ulsi, budilniki, timeri, timeri, stresi, da, dragat movlene, piesen ceagilia cadana. Slot, anu, hel smoki, de pe gadana, slot, zemot, kuemot. Ai, magari te tase. Anu, romeli zgindat, rup, iroeli, o someli zgindat, meorei, o sa ascende. Ake ne-aș gândi, da, ma tot, ai asta, da, ima teba, ake ne-aș gândi, da, moșalot. Asta e acus, șetrobine, bebi, rogorski, trait, muzica, tkomare, oba, anu, rogor, har, zomaus, stresis dones zomaus, anu, savara udo, dar bat eget pulsi din gamum din ale, pai, pai, romelic, pei e gonat, magram, eget stresis ca zomvaris, acus, vargiși stamat eba, mai dau am tot vargiși, ho, regimul așa mat uho, asta e acus, funcția fotos gada revis, anu, șeile dau ca și rom, telefon, da, achedan, mister, gada, eu pot o acum, gram, telefonul e ce este, telefonul e, tu telefonul e, și mici, mici, rau, armes, mi se rispuzari, sa ci roro, cu atachedan, achedan, mi-u, ce gada reba. Atunci, ai, ce liba, vin mes cam o adges, ho, ai, SNI, STI, SINIAX, arametrebia, să-l cuat,
Mera miqenia, me miqenia amindi. Aqenebs randomime dghis amints. Ai, khval, zek, masek. 1 2 3 4 5 დღეს აჩვენებს. ასე მიყენია ციკლი. ქალები გაიგებენ. Ეს არის სასუნთქი ვარჯიშები სტრესის დროს, სტრესის მოსახსნელად, ანუ მისცემ ამას და რელაქსაციას განიცდი, ასე ვთქვათ. Ხო, ეს არის პულს ზომავს, მოდით გავიკეთოთ მე და თქვენ და გავიზომოთ პულსი, აბა. Რამდენი მაქვს ახლა ამ ქაქანის დროს პულსი? აი, სასურველია ამ სიგრძეზე, აი აქ კი არ გაიგეთო, არამედ და აქ გაიგეთო. Ай, ясно. А за дизайн ламазия. Моди ехла. Кавзомот пулси. Ама браслет самаджурс არ აქვს ცუდი სუნი. Მე სხვა ბრენდის ყიდვას ვაპირებდი და იმას ქონდა ძალიან დამახასიათებელი რეზინის სუნი. Ამას არ აქვს ასეთი რეზინის სუნი და ძალიან სასიამოვნოა ხელის შეხებაზე. Ramte Hansun de Babos is ca și în jos. S-a mus da ot, fi? Ai dron, a hai? Ce mi-ați dat eu za hucuță? Ce mi-am pus iar și s-a mus da ot, fi? Da, nu s-a atavit Mihai Vitari, era așa gizlia, miutita, da, e nu? Da, mi s-a atavit Gagizomas, pus, mitite bul dros. Agad, mă, ho, e să-i ce mi se zice, ce mach se neps? Ai? Na hai, are sim. Kuchashi sirbili, arisa seve sarbeni biliki, velosipedi, velotrenajori, siaruli, ai, akše gizliat, tkveni stresis done nahot, rodis rogori kondat, cikli, aseve siaruli, ista, aseve shegiliat miutitot, magaliat siaruli nahet, da, sadat schar miutitep, sadundat zahuide miutitep, da, anu, nu, telefoni ჭირდება ამისთვის აუცილებლად. Შეგიძლია სირბილი მიუთითოს, შეგიძლია მიუთითო სიარული და მოკლედ სპორტის ნებისმიერი სახეობა. Მოკლედ, თუ იკითხავთ, ღირს თუ არა ამის პირვა, მე ჩემთვის მაგალითად ერთ მნიშვნელოვნად ღირს. Ანუ, თუ გინდათ მოტივაცია იმისთვის, რომ იმოძრაოთ, ფიზიკურად იაროთ, აუცილებელი ადამიანისთვის, როგორც იცით, მოძრაობა, სიარული, ეს ძალიან დაგიხმარებათ ამ ყველაფერში და გარდა ამისა არის ძალიან სასიამოვნო. Ღამეც არ ვეცნე, ღამეც მიკეთია. Ჯერ ვერ გავბედე, რომ შხაპის დროს გამეკეთებინა, მოვიხსენი მაგ დროს, მაგრამ ანუ ღამეც მიკეთია. ძალიან מחარებს, ძალიან მომწონს, დიზაინი არის საოცარი. შეფათაშორის ფოტოზე და ვიდეოზე არ არის კიდევ ისეთი ლამაზი, როგორიც არის ცხოვრებაში. Რომ ნახე, ძალიან მომეწონა, როგორც გითხარით, სხვა ბრენდის საათის საყიდლად ვიყავი წასული და იმას შესაბამბობდა ამისი მეოთხე ვერსია, მაგრამ რატომ ავირჩიე ეს? Ამას აქვს რამდენიმე მიზეზი. Ერთი მიზეზი არის აი ეს სატენი გაუმჯობესებული, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ძალიან ხო ნახეთ, ვერც კი ამოვიღე ეს და ანუ ეს ყოველჯერ უნდა ამოიღო, ჩადო პატარა ვანასავით რაღაცაში, შეუერთო პატარა კაბელი აქ დახლობით ამხელა. არის საკმაოდ რთულად მოსახმარი ის ვერსია. ხო, გარდა ამისა თვითონ ამაზეც ორივე მეჭირა ხელში და სამაჯურიც აშკარად განსხვავებული სამაჯური აქვს. ასევე წინა ვერსიებს არც ერთს არ აქვს ეს ასარჩევი ციფერბლატები. კი, ყველას აქვს სამ-სამი ვერსია. კი, ძალიან კარგია მინიმალისტური და ის მეყენა როგორც ნახეთ თავიდან, მაგრამ საქმე იმაშია, რომ როცა დიდხანს გააგინა, რომ მრავალფეროვნება ქონდეს და ამიტომ ძალიან სასიამოვნოა. ცუდი ქართული ენა არა აქვს, მაგრამ არა უშავს ინგლისური ან რუსული მაინც. Იმ დონემდე ვიცით, მე მგონი ყველამ, რომ ეს მარტივი ფუნქციები გამოიყენოს. ჩემი აზრით, თუ არ გადავტვირთავთ და მინიმალურად ვიხმართ, უფრო კარგია და ელემენტის დიდხანს გაძლებს და აი ერთ-ერთი კიდე ფიშკა, რის გამოც მე ეს ავირჩი, არის ელემენტი. ელემენტი უძლებს ორი კვირა, ანუ ერთხელ სატენი და ორი კვირა. ჯერ არ გასულა ჩემთან ორი კვირა და მაინტერესებს ნამდვილად ორი კვირა ძლებს თუ არა, თუმცა რა თქმა უნდა გააჩნია სიმკვეთრე, როგორ გიყენია, რამდენი
parametrii gauți mititebuli, da, asta și îmi regalul rogor hmaro, rogor, ne pam să le-am didi mișne obat, dar cum am magra, nu ditras leps, vizualul ăsta e sau ce ula mazese, da, tu ginda e doar, tu magalda ta e de gamia gde, pazri nagda ta rax, magam tu ginda rom, fizicul reacti oba condes, da, covel dre, anu ca caiche te pam să șei pare, zalian magaria. Da, uite, mi-a dat el masia mona, este bine, pentru că e de vid, ca să masia mona, asta. Da, pat coen, asta e am sat, asta e sat, asta e mechet, bă, da, e țan să coare, e tau și tu mi-a de bahol, mi-a zis, da, e tref tăina, asta e zarie frumos. Ho, ai ase. Asta ti s-a fi ce mi video e opi rveli, pe rveli ca fi oai o. Am uitat că vene bura, da, am ca să vin, uite, ne bine. Da, e ca unde dava, e nu, e să vis Eva, mi-am denger, și mi la es pony, vom meti așa i leba. Da, mi-am dat și el soala, dava, e nu, e să vis la set, e nata, e minimalituri versia. Ai nahet? Es. Aia, se fa mari, sta, se robceam de har statusi, nu rogor ga caviraga, că შემდეგ ეს pei ese gonat gadaxta, magram es ari nakhe charte avtomaturi impulsis gazomvao tsutshi ertkhelo, imito ro gamoiqeno funktsia anu ai es tsutshi ertkhelo dagitvaos gulitsemao. Ai ese gautsrua imedebi qolas es pulis gadaxtis sashualeba ki ar ari. Es tsutshi ertkhelo zomas stres, es gulitsemas. Pulsi, ai es șetrobine bebi, arari at comunda imitoro, mici tebuli arma. Stresis done, aba na hoterti, rogori stresis done maxus mehla. Rota am video spicer cu entris, ramtena de zalien vineri viule, aba na hot. Anu lurgi aris, ai im toane ara ușa, scoiteli iserada, es stapilos pe iziteli, juhu, rogor stres. Mai am eu tu zan strășii mici în eroar. Arga intre o cum ați ars. Ce tac va arga intre? Au zis ceva și cu copilul. Arăt ger sabolo, aha, slabi, susti, stresi mac susti. Turne susti stresim coniam. Așa e sunt cuva. Anu, es amas rom miutitep gasavlis. Da damshvidian tu stresiga. Ai ese. Om. Ho. Cikli. Gogoebis ambebi. Rame tu xteba. Amindi. Vadjishebi. Ai mteli ambebi. Da, ma te bine, sa-i snastroi kebi, arse matuho, budzilniki, camera, anu camera stroșe de fotogada i roacheda, muzica, secunda merit, aimeri, stac au și reba, uhmo, da, sa te bine, display, anu se ghizlia nahe, ai magalita, da, e no, e MS, polaze metad monton, sa minimalisturia, modi da va penot, da, e și gliat soalot nahe, anu. Dacă nu e nabije, e clar, am din caloria, da, zvari, ai am din nabije, am. Șuidi drizgan mauloba și pei, am indi. Ai mes, mum, tu ai spălat de meta, da, ai amas roape nepholme. Ai iese ti varianti. Ho. Da, când ai stroi kepsi, ecranii, șoile da bloc am iutit-o, anu da gam bloc, magram ver hotobi magisazrs, pereza gruzga, când ai stroi kepsi, absolut ad ganuleba. Da, mă cred că ai iesenic, idei si, o să vă zic om. Sadaris. Sadaris, o display sis. Ai display. Nu, așa o dată. Mă dai scala pe tău. Dar. Mă, mă dăm eu pe tău. Ok, ce mai gobrebo? Hai să te iom. Ce în video? Tu mă ghetonat. Gamoi, da like video.
თუ მოგეწონათ დალაიქეთ ვიდეოს, გამოიწერეთ არხი, თუ აქამდე არ გამოგიწერიათ, თუ ასეთი სახის ვიდეო მოგეწონათ, მითხარით. მართალია აძილი ჩვენთვის არ აღმოჩნდა ეს ყველაფერი, მაგრამ არა უშავს მივეჩვენე, მე ხო ამბობ ყველაფერი ახალი არის უფრო საინტერესო, ხო და ასე. Da, ca da, văd cum e gadgetebis, ca am făcut un telefon, e bisatebis, da, se șemte. Nu vreți să mă cunem acolo, ce mi-e făraș. Da, ce e comentar, ești tu gadget? Da, like, like, mi-e hrănit, mi-e hrănit. Am de atât mă gândit. Care vreți să-i